მაგრამ ერთი შეკითხვა. ეს ჰადისი მე ვიცი ვეჭვერო თქვენ იცით. შუამამა სალალაჰუ ალეიჰი ვასალამი თქვა, რომ ერთი კატეგორია არის ხალხის, ვისთვისაც ჯანნაში შესვლა არის უფრო ადვილი. ვინ არიან ეს ხალხი? ვის ახსოვს? ვეჭველი ვიცი რომ იცით. მან სალაკა ტარიყან რომელიც თანამედროვე გავუკეთდა. შირქი არ გავაკეთდა. არა, რა თქმა უნდა, არა, ვის შირქი არ გაკეთდა? ალლაჰ მუჰამედ სალალაჰუ ალეიჰი ვასალამ ყველა ჯანნაში. მაგრამ მე ვიძახი არის ხალხი, რომელს ალლაჰ უადვილებს ჯანნაში გზას. ვეჭველი ვიცი იცით მოგეს ხადისი. ვინც დადგა ცოდნის გზაზე. მაგას რა ალლაჰი უადვილებს გზას ჯანნატში. ხო, რასაც ეხლა თქვენ ეხლა აკეთებთ, ხო? ეს არის ცოდნის გზა. რასაც ეხლა აი წარმოვიდინ იმდენი ხალხისგან, ხო? იმდენი ძმებისგან, მუსლიმანებისგან. თქვენ ხართ ერთადერთი ხალხი, ვინც ეხლა დადგა ცოდნის გზაზე. ეს ცოდნაა. ნუ გონეთ აქ უნდა მოხვიდეთ იმის გამო ან მე რო თქვით თქვენი მეგობარი მოდით გითხარით და არა თუ მოხვიდეთ ალლაჰის გამო აქ ან სხვა გაკვეთილზე რომ სახში იჯდეს მებო YouTube-ი ჩართოთ ლექცია მოусმენთ აქ მაგალითად ადამიანი ვერ მოდის ხო სიტყვაზე დრო არ აქვს მაგალითად დაღლილია სიტყვაზე ზის თავის სახში ჩართო ლექცია სახში ისად ითხრება შეიხ სულეიმან როჰეილის კითხეს რომ შეიხ მაგალითად ადამიანი ხა არ შემიძლია მე შორს ხოვრობო აი და ლექციას უსმენო სახლიდან ხან ტელეფონი და იქიდან ვიცე რაღაცებს სწავლობო და მე მეთვლებაო რომ მე ცოდნის გზაზეო ტალიბულ ელმი ვითვლებიო კი შენს ხარ ცოდნის გზაზეო შენს გიროდება ინშალლა სიადველა ჯანნათის მიმართ ჰამდულილlah ძმებო მაგრამ აქ ბევრი ბარაკათია კაი ძმებო ალლაჰ ხეირი მოგცეთ სუბჰანაკ ვა ბიჰამდიკ აშჰადუ ან ლა ილაჰა ილლა ანტ ასტაგფირუკა ვა ატუბუ ილაიქ